ახ ბატონებოთ და ქალ ბატონებოთ, ჩემი გადაცემა ყოველთვის ასე იწყება ხოლმე, როგორც ხედავთ და როგორც გესმით, ჩემო კარგებო, ჩემო ძვირფასებო, დღეს ორშაბათი დღეა და ძალიან ლამაზი საოცარი ატმოსფერო ტრიალებს ჩვენს ეთერში, გარდა იმისა, რომ ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე, ჭეშმარიტად ქართული სიმღერები იგემეთ მთელი დღის განმავლობაში, მთელი დილის განმავლობაში თქვენთან ერთად მე, თქვენი ლაშა, რამიშვილი ვიყავი. გარდა ამისა, საღამოთი აგერ როგორც ხედავთ ასხივებს ჩვენთან ქალი, მითი ქალი, ლეგენდა ქალი, რომელიც მართლა უდიდეს სიყვარულს ჩუქნის ქართულ მუსიკას, ქართულ საზოგადოებას, ქართველ საზოგადოებას და ქართულ აი უზარმაზარ სიყვარულს აფრქვევს, რომელ სიყვარულსაც ბედიების ოჯახი ჩვევია ხოლმე, აი ესე ლამაზად აგუგუნებს და აფრქვევს. ბატონებო და ქალ ბატონებო, მისი უდიდებულესობა სოფო ბედია, როგორ ახარ ჩემო კეთილო? მოგესალმებით ლაშა, მივესალმებით ჩემს უსაყვარლეს არ დაიდარდოს მსმენელს. ძალიან მომენატრეთ, მინდა ჯანმრთელობა, მშვიდობა, სიკეთე, ბედნიერება და ყოველივე საუკეთესო გისურვოთ და მალე დამთავრდეს ეს კოშმარული ძალიან დიდი ხნის სიზმარი და რაღაცა დაუბრუნდეთ ჩვეულ რეალობას და მშვიდ ცხოვრებას. აბა რა კაცო, ეს მალე უნდა დამთავრდეს აუცილებლად. აი მე და შენი შეხვედრას ძალიან არა ორიგინალური იყო. ადრე იყო ხოლმე ჩვენი ბავშვობიდან მოყოლებული, ხელში აგიტატებდი და ისე დამყავდი. ახლა მუჭით მივესალმეთ ერთმანეთს და რა ვიცი. თუმცა საიძე ნახავენ ამას ყველაფერს და აუცილებლად შეგვაფასებენ, დარწმუნებული ვარ. Ну, ახლა შენ უმაღლესი შეფასება გინდა, ამას რა თქმა უნდა ვარგები. მე ნახოთ. ჩემო ძვირფასო, მითხარი, ახლა ვიცი რომ აი ყველაფერს აკეთებ იმისათვის, რომ შენი შემოქმედება უფრო და უფრო ფართო მასშტაბებს მივიდეს. ფართო მასშტაბებს. აბა რა. და ეს ყველაფერი არის დაუღალავი შრომის ბრალი. კი ბატონო. მაგრამ რა არიცი, მაინც როგორ ხერხდება, რომ სოფო ბედია მაინც აი ამ გაგანია მსოფლიო პანდემიის დროს მოწოდების სიმაღლეზე იყოს? ეს ალბათ ძალიან დიდი სიყვარულის და შრომის ფასად. ძალიან დიდი სიყვარულის შედეგია, იმიტომ რომ მე ჩემი პროფესია მთელი ჩემი ცხოვრება, ანუ ოჯახი, ყველაფერი, დედა თუ ასე შემდეგ ყველა, მაგრამ სიმღერის გარეშე მე ვერ ვიარსებებ და რა თქმა უნდა ეს ჩემი შემოქმედებითი მოთხოვნილება რომ ვაკეთო ახალ-ახალი და ჩემი მსმენელი გავანები რომ ახალი სიმღერებით და დღეს სწორედ ამიტომ ვარ მოსული აქ და რა თქმა უნდა მომენატრეთ მთავარი ეს არის და ზოგადად მიყვარს მე არ დაიტარდო ძალიან თავისი სრული შემადგენლობით და სტაფით და ჩემი ერთგულები ხართ და მეც თქვენი ერთგული ვარ და რა ვიცი, აქ მიყვარდეს ერთმანეთი. აბა რა. სოფო, აი მე ძალიან ისეთი ხანდაზმული მიქსი მინდა გავიხსენო, რომლის ფაქტიურად გამოც მე მინდოდა რომ ცალკე რუბრიკა ყოფილიყო ყოველ დღე ჩვენთან. ზუსტად აი ამ შესრულების გამო მე ძალიან მინდოდა რომ ყოფილიყო ჩვენთან რუბრიკა, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც ჩვენი სფეროს წარმომადგენლების უმეტესობა, არ ვიცი, ყველაზე ვერ ვიტყვი ნამდვილად, უმეტესობას არ აქვს ასეთი ცოცხალი ჩანაწერი, ну ალბათ ტექნიკური მიზეზების გამო. ხო, საბედნიეროდ თუ სამწუხაროდ ერთ-ერთი ესეთი ლაივია, რომელიც სოფო ბედიას 2009 წლის ლაივ კონცერტიდან არის, ჯეოსტარიდან. ემის პირი ლაივები აყოფილა? არა, სოფო ბედიას გან სულ ლაივებში აყოფილა? არა, ყოფილა, როგორ აყოფილა? ძირითადად. ხო, არა, მე ისთვის ვამბობ, ჩემთან არქივში მარტო ეს ერთი ლაივია შენი. რატო ერთ-ერთი ქვეყანა ლაივები იყო? ეს ვიცი კაც, სტარები და ამბები ვიცი, მაგრამ ჩვენ ამოვარჩიეთ ოქროს ფონდიდან ყველაზე მეტი. ანუ ეს უკვე თქვენი ერთეული ამბავი. ხო და ერთ-ერთი აი ყველაზე ესეთი ნათელი მაგალითი იმისა, რომ რუბრიკა ყოფილიყო ლაივში სრულება, იყო ეს სიმღერა. და ეგ იყო ჩემი პირველი მასშტაბური გამოჩენა. სულ პირველი, მასშტაბური. მე მახსოვს ჟიურის გაბადრული სახეები და მთელი 2000 კაცი რო ფერზე. ეგ დღე არც მე არასდროს არ დამავიწყდება, იმიტომ რომ ეს იყო პირველი ნაბიჯი, ესეთი დიდი მასშტაბი კიდე გამეორდები და ამ ხელა აღიარება და აღიარება იყო ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერება. ვიცი რომ ძალიან ნერვიულობდი, მაგრამ როგორც კი სცენაზე გადიხარ, ეგრევე ყველაფერი კი, იწება ყველაფერი. ნამდვილად მაქვს რომ ხო, ლელა სიმღერის არ იყოს, ვიხსენებ ყველაფერს თავიდან. და ასე შემდეგ. აი მითხარი, რამდენად იოლია
ქართული თანამედროვე სიმღერის შესრულება, აი ძველ სიმღერასთან, აი იგივე ვთქვათ სიტყვაზე კახიძესთან მიმართებაში, იგივე ვთქვათ სიტყვაზე არ ვიცი აბაძესთან მიმართებაში. აი თუ შეგვიძლია რაიმე პარალელი. აი მაგა როგორც თევზი წყალში, როი კახიძეს აბაძე ლაღიძე? აი რაღაცა ძალიან მე ზოგადად ესეთ ოჯახში გავიზარდე ხო, мама ჩემი არაჩოლმე მომღერალი და მუსიკოსი იყო. სხვადასხვა ცეკვავდა კიდეც კარგად. ცეკვავდა ფანტასტიკურად, აი ერფით თხემამდე როიტყვიან მუსიკოსი იყო და მე გავიზარდე ესეთ ღირებულებებზე და აგებულ სიმღერებზე რა და ჩემთვის ქართული ის ესტრადა იყო ჩემია რა და ვწნობ თავს როგორც თევზი წყალში და შესაბამისად ყოველთვის მეყვარება და ყოველთვის ალბათ განსაკუთრებულად მართლა მომწეს შესაძლებლობები რომ სულ ვიმღერო ესე ხარისხში. მე ვიცი რომ ფანტასტიკური დედა ხარ, არაჩვეულებრივი მეუღლე და ამ ყველაფერს უთავსებ იმას რომ შენი საქმე მაინც აკეთო იმ ხარისხში, რა ხარისხშიც ისმენს ჩვენი მსმენელი. კი, არა, ცდილობ კი არა, მართლა ასეა და მე ძალიან მაინტერესებს, მე ალბათ მიშაც გიწყობს ამაში შეროს. ძალიან. ო გიგილოცავ შეგდაშორის პარლამენტარი გახდა ხო თუ როგორ? საკრებულოდ. მიშაც გავაპიარეთ რა გავაკეთო მეტი ხო ხედავ. ბავშვები გამიკვირდა რომ არ აღნიშნე შენ ეგ სოფო ბედიას ხმარ. არ ვიცი გენეცოლი ჯერ მიშამესხი და მეერე სოფო ბედია თუ მე ჯერ სოფო ბედია თუ მე. დონეზე უკვე თვითონაც აღარ ეწახის მიშამესხს აიზა. კარგი, კარგი და კანდიდების მანია დაგემართა ხო? არა, ნუ ისე მივეჩვიეთ უკვე, მიგვაჩვია საზოგადოება მამ. კარგია მე, მაგას საჯობია. ნიკნეიმი. ძალიან კარგია. ბავშვები არეჭვიანობენ აი იმ თემასთან დაკავშირებით, რომ აი დედა სულ თქვა ჩაწერაზეა, ან კლიპის გადაღება. ეხლა არეჭვიანობენ, იმიტომ რომ დედას ძალიან ბევრი დრო აქვს მასთვის და ეხლა ალბათ ისინი ყველაზე ბედნიერები არიან, იმიტომ რომ ჩემი ცხოვრების დროის დიდ მაქსიმუმს მათთან ერთად ვატარებ, ასე რომ და მე სხვა შეიძლება მომწონს ეს ამპულა. თუ მღერიან ეს მეორე. ამპულა მოგწონს, ამ ამპულაში მე მინდა ყველას ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ეს ამპულა რო არსებობს მიქსტურა. ხო, იმის რა ქვია, ბროწეულის ამბები. ეს მე რა თქმა უნდა. ხო, სულ მაინტერესებს აი მაგალითად რეკავს შენთან ზარია და კომპოზიტორი რეკავს, ნუ არ არის თქვა სიტყვაზე ფართო მასშტაბის ცნობადი კომპოზიტორი და თავაზობს პროდუქტს. აი ამ პროდუქტს აუცილებლად ჯერ ვისმენ. ხო, აბა. ძალიან დელიკატურად ღებულობ ამ ზარებს და ყოფილა შემთხვევები, რომ ძალიან მომწონებია და დავთანხმებულ ვარ და მართლა კარგი გამოსულა. ხო, ნუ ხდება ხოლმე ესეც. კი ბატონო, ოღონდ უნდა ჩემი იყოს ის სიმღერა, მე უნდა ვიგრძნო ამ სიმღერაში თავი. რა თქმა უნდა, კომფორტულად. კომფორტულად, ხო. აი რამდენად მონაწილეობს ამაში, ვთქვათ სიტყვაზე, იგივე შენი ოჯახის წევრები? აი ბავშვები თუ ამბობენ ხოლმე, დედა იცი რა ეს ლამაზია. არა, ბავშვები, ნიკუშა მდენად აპროტესტებს ჩემს პროფესიას ზოგადად, რომ მე მგონი ეს უბრალოდ თუ მძროზე. უბრალოდ საუბარი და პატარა ძალიან მუსიკალურია. ხო, მაგრამ ნიკუშა რატო აპროტესტებს კაცო? იმიტომ რომ მუსიკამ რაღაც მომენტში დედა იმ დონეზე ვეღარ იმას, ანუ ვერ ვუთმობდი დროს რა ბავშვ და დედა კონცერტზე მივდივარ, დედა ჩაწერაზე მივდივარ, დედა ის და ბავშვ უნდა დედა და არა მომღერალი თუ რაღაც. და არა რომ ჩართავდა და იებით. ხო, მაგრამ როგორ არა, რა თქმა უნდა იცის და უყვარს ვისი შვილიც არის და მოწონს ეს რეგალია. ჩემი გადავირია რა თანდაბალი ხარ სოფო, ჩემი სიცოცხლე გიჟდები, ისე მეყვარს ჩემი შვილი, ვაფრენ ვაბოდებ და ხო გჯერათ ახლა ეგ ამბობ. ნო აბა ხა ისე წინააღმდეგ შემთხვევაში ხო, მაგრამ ნუ იცი რა, მიუხედავად იმისა რომ აპროტესტებ და მაინც მოწონდა, მაგრამ ნიკუშა არ მღერის, არ არის ახლა დიდად ჩემი შემოქმედების ის მოტფიალი. ნიკუშა არ მღერის? ანუ არ უნდა ალბათ. არ უნდა ალბათ, თორე რა არ უნდა. ნიჭი აუცილებლად ექნება დედიდან გამომდინარე, მამიდან გამომდინარე. ნუ, ეგეც რაღაცა, ეგეც გვიშლის ხელს. კარგი, მე ვიცი რომ რამოდენიმე კლიპი გაქვს შენ გადაღებული. ჩემი სოლო კლიპი ერთი მაქვს. ერთი, ეს მიყვარხარ. მიყვარხარ, რომელიც არის ჩემი კაკი ბოლქვაძის სიმღერა. კაკი ძალიან მაგარი კაცია. ძალიან მიყვარს. ჩემი ოჯახის წევრია და ნუ არ ვიცი. თავარი, ერთ-ერთი მთავარი ადამიანია ჩემ ცხოვრებაში და არის უნიჭერესი ადამიანი. იცის
ჩემი გემოვნება, ჩემი შემოქმედება ბოლომდე, ჩემი შესაძლებლობები ბოლომდე იცის და აი რაღაცა კარგად მუშაობთ ერთად რა და ეს სიმღერაც მიფიქროთ რომ ძალიან წარმატებული პროექტი იყო და საკმაოდ დიდი გამოხმაურებაც ძალიან კარგი გამოხმაურება, ძალიან ლამაზი ესთეტიურად ძალიან კარგი სანახავი კლიპია და მართლაც სული და გული ჩავდეთ ამ ყველაფერში და დაფასდა. იგეგმება მე მგონი კიდე ერთი კლიპი თუ არ ვწდები თუ აი შეხოთეშორის ახლა ახალი სიმღერა რომელიც მოგიტანეთ ამ სიმღერაზეც გეგმავთ კლიპის გადაღებას, მაგრამ არაერთი იქნება ამ მომავლის. ამაზეც იგეგმება და ნახოთ რამდენად გამოგვივა ეს ყველაფერი. აუცილებლად გამოგვივა. პანდემიამ თუ ხელი არ შეკუშა. არ შე მე რა ვიცი მე მგონი ყველა ესე ანონსებს რომ სადღაც ერთი წლის ფარგლებში აუცილებლად დასრულდება უნდა. მერტვაქნას. რივერ დასამარდა და რის ვერ დასრულდა და რა ვიცი. აი მე არ ხანდახან მართლაც სიზმარში მგონია თავი. ხო, არის ხოლმე ესეთი აზრები, რომ მართლა სიზმარში ვართ. მთელი ლაივის განმავლობაში ვცდილობ ხოლმე, რომ ჩვენი რესპონდენტები კარგ განწყობაზე დავაყენოთ ეს ხო კარგ განწყობაზე. გადასწარები გას. ეხლა უფრო აგიმაღლებ განწყობას, გეტყვი თუ რა პოზიტივი მოდის სოციალური ქსელიდან. აი მაგალითად. სოფო გვიყვარ ხარ, სოფო ულამაზესი ხარ. არ დაიდარდო ძლი, ახლა ეს ხო ეს მერე კაცო. ბრახო, ლაშა ყოველთვის თბილი და პოზიტიური ეთერი გაქვს სოფოს თამადობითო. დავთკვი სოფო, ბრავო, უნიჭერესი გოგო ხარ. გულები, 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 თაი გულები. ძალიან დიდი მადლობა. ბრავო სოფა, მოიცა კაცო, გავიდე ბოლოში. უნიჭერესი ულამაზესი სოფო. მოგესალმებით იტალიიდან. Italiano bella. Italia, che cosa va? Mia bella. Sopo, gulebi, gulebi da boloshi zan, magari commentare. Kugalech Kim Sofi. Tieta, e quellaze metat gamikharda akhla me. Ase rom tken genatsalet kugale maholo. Al maholo. Metat maholo. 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 Met ase. Ah, mes. Maholo. მახოლო. არ ისეთი кайებიჭი ხარ მეგრული როალიც დიდი მინუსია შენ. აუ რას ლაპარაკობ? ვანური ვიცი მთავარია. ჩემო ძვირფასო, ჩემო კეთილო ადამიანო, მე მინდა შენ ცარიერ ხელებით არ მოხვედი ჩვენთან, ჩვენთან მოიტანე ძალიან ლამაზი სიმღერა, რომელიც მოვისმინეთ მე და გიორგი. ძალიან ლამაზია, მართლა ლამაზია, შენს ხმას ძალიან ძალიან უხდება და შენი ხმა ძალიან ძალიან უხდება. მაგრამ ყველაზე ხო, ყველაზე მთავარი ის არის რომ ეს არის არაჩვეულებრივი კომპოზიტორის სიმღერა. ეს სიმღერა გახლავთ ძალიან საყვარელი, ძალიან ნიჭიერი, ძალიან თბილი და კარგი ადამიანის ქალბატონი ნანა მესხის სიმღერა. ო, ქალბატონ ნანა, აპლოდისმენტები. რომელიც შეიქმნა სპეციალურად უნიკალური და უნიჭიერესი მეგრელი ქალბატონის ნაირა მარშანია გახლავთ ლექსის ავტორი. ქალბატონ ნაირას ძალიან დიდი მადლობა ამ ულამაზესი ლექსისთვის, ნანას ულამაზეს სიმღერისთვის. რაც შეეხება სტუდიას და არანჟირებას, ჩავწერე ცირა საუნდ სტუდიოში, ჩემი ცირა კობზიშვილი გახლავთ ამ სიმღერის არანჟირების ავტორი. მე ზოგადად სულ ცირასთან თანამშრომლობ ეს ბოლო პერიოდი განსაკუთრებით. ამ თემას რაღაცას დავამატებ კიდე მე. ოჯახის წევრია, ჩემი უსაყვარლესი და უერთგულესი და უნიჭიერესი რაც თავარია, უნიჭიერესი მუსიკოსი და არანჟირების ავტორია და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო კიდევ ერთ მეგრელს, რომელმაც აქტიური თქვენია გენაცვალე მთელის ქვეყანა აქტიური მონაწილეობა მიიღო, ესე იგი ცოცხალი საქსაფონი დაგვიდო უნიჭიერესმა და უკარგესმა გვანცა გიგიბერიამ და ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ამის. შენ გენაცვალე ამდენ მეგრელებში ერთი ბზიშვილი როგორ გამოგერიათ მაგას? ის ბზიავა და არის ის. უეჭველი მეგრელია გეუნები, არ არსებობს ესე ნიჭიერი როა. სხვათა შორის მინდა გითხრა, მე მყავს ძალიან მაგარი ძმაკაცი მეგრელი, რომელიც საკმაოდ ისეთ თანამდებობაზეა, მაღლა-მაღლა, არ შეიძლება მის სახელზე დაგვარის თქმა და საოცარი რაღაცა მითხრა. სხვათა შორის რო იცოდეო. ვიზეა საუბარი მითხარი? თქვი და გეტყვი. ხურში გეტყვი მერე. კაი, ხურში მითხარი მერე. ხო და მითხრა ესეთი რაღაცა რომ მეგრელებიო, მილიონზე მეტნი ვართო, მითხრა. ხო, ხარ ამაში.
ასე რომ უმეტესობაში ვართო, მითხრა და მე ვთქარი, საიდან ნახე შენი სახელი მაგარკე. ქიჩა. აი ზუსტად ეგარი რა. შენგენა სალი ესე იგი. და მიყვარხართ მეგრელებო ქუგალეთ მარა. მეც მიყვარხართ ჩემო კარგებო და ჩემო ძვირფასებო. ცირაბზიშულზე შემიძლია მე საუკუნეები ვისაუბრო, იმიტომ რომ ეს არაჩვეულებრივი ქალბატონი არა მარტო არანჟირებების, არა მარტო მუსიკის ავტორი, არამედ თვითონ კომპოზიტორი, ფანტასტიკური კომპოზიტორია, აი მართლა უბადლო და საქართველოს თანამედროვე შოუ ბიზნეს ისტორიაში მე თამამად შემიძლია ვთქვა, პირველი ქალი არანჟირებისა, ხო პირველი არანჟირებების ავტორი, მაგრამ თამამად შემიძლია ვთქვა, რომ აი ეს სინთეზი კომპოზიტორისა და არანჟირებების ავტორისა მართლა ერთადერთია. მართლა ერთადერთია და აი ყველა, აი ყველაფერს თავი დავანებოთ, ზუსტად იცის რა, სად, როგორ, რანაირად. ცირა სტაშები გაუშვერთი რა. ცირა სტაშები, ცირაკო ჩვენგან. ცირა უყარხარ ლაშას, დღეს კი გესაუბრებ. სოფოსაც უზომოთ. ძალიან, ძალიან, ძალიან ქუგალე ცირა თქო უთხარ. და ქუგალე ცირა, თან მეგრული საყელი ცირა ყია, კაცო ცირა. ნაია ცირა ქუგალე. მოგლედ მოვისმინოთ სიმღერა, არაჩვეულებრივი, ძალიან ლამაზი, რომელსაც ქვია შენი ღიმილი. სოფო, შენი ღიმი, არ გამიღიმო გეხვეწები, თორე ცოლშულს დამატოვებია ფიცი. ბელა, მშვიდად მოვალ. რა კარგი ღიმილი თქონდა ეხა. ნამედად. მოგლედ წარმატებები. აი დღეს ძალიან ძალიან პოზიტიური, ძალიან მხიარული გადაცემა გამოგვიდა, ესე განსაკუთრებულად. ესე ვადიდეთ შენი სახელი, დიდით ხარ კიდეც რომ ვადიდოთ შენი სახელი მეთქი და მინდა ყოველას, ყოველას მოგმართოთ, რომ ეს არაჩვეულებრივი ახალი სიმღერა, ნანა მესხის სიმღერა, რომელიც სოფო ბედიას ოქროს ხმით არის შესრულებული და არაჩვეულებრივი ცირაბზიშვილის არანჟირებით და გული და სული ჩაქსოვილი აქვს ბედიების დიდ დინასტიას ამ სიმღერაში შეიყვაროთ და სოფოს წარმატებები სულოთ. იხარე, იბედნიერე. დიდი მადლობა, მადლობა. სკანგოლო აფირო, ქოგალე, ძღაბო. და ხოლო. ხოლო.